გამარჯობათ, მე გახლავართ ლაშა დადიანი, გერმანისტი, თარგმნელი, ჟურნალისტი. დღეს ძვირფასო მკითხველებო, სურს წარმოგიგინოთ ერთი ძალიან საინტერესო და ჩვენი აზრით უაღრესად სასარგებლო წიგნი, კარენ ცებროპის იოგა ყველასათვის, რომელიც იოგას ერთ-ერთ სრულყოფილ და იდეალურ სავარჯიშო სახელმძღვანელოდ ითვლება ცხადია დაინტერესებული მკითხველისათვის და მსურველებისათვის. კარენ ცებროპმა სახელი გაითქვა როგორც იოგას შესანიშნავმა მასწავლებელმა თავის მეუღლესთან პეტერთან ერთად, მაგრამ შემდეგ ის უფრო ინდივიდუალურად მოქმედებდა, ინდივიდუალურად გამოდიოდა გერმანულ და კანადურ ტელევიზიებში, რომლის დროსაც მსურველები თავიანთ სახლებში ჩართავდნენ ხოლმე ტელევიზორს და კარენ ცებროპის მითითებების მიხედვით ვარჯიშობდნენ. კარენ ცებროპმა ისე გაითქვა სახელი ამ თავის იოგას თემაზე დაწერილი წიგნებით, იმდენ წერილს იღებდა დაინტერესებულ მკითხველთაგან, რომ ბოლოს მან გადაწყვიტა, რომ დაეწერა ესე იგი წიგნი იოგას სახელმძღვანელო, რომლის სათაურია იოგა ყველასათვის. პირველად ეს წიგნი გამოსცა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის გამომცემლობა მეცნიერებამ, გამოსცა ძვირფასო მკითხველებო არნახული ტირაჟით, ძალიან იშვიათი ტირაჟით, 200,000 ეგზემპლარი გამოიცა ქართულ ენაზე, რომელიც უნდა აღვნიშნოთ აქვე სარგებლობ შემთხვევით და უნდა მოგახსენოთ, რომ რომელიც ძალიან სწრაფ ტემპში, ძალიან სწრაფ დროში გაიყიდა. ამის შემდეგ გამომცემლობა მეცნიერების მესვეურებმა, მისმა თანამშრომლებმა გადაწყვიტეს, რომ რა თქმა უნდა ითვალისწინებდნენ ისინი მკითხველის დიდ ინტერესს, მსურველების ძალიან დიდ რაოდენობას და შემდეგ კიდევ 100,000 ტირაჟით გამოსცეს. ესე იგი თითქმის აი ამ წიგნის ტირაჟმა მიაღწია 500,000, რაც მოგეხსენებათ, ესე იგი საკმაოდ მოზრდილი და საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრია. შემდეგ იგი კიდევ გამოიცა ერთი 10-ოდე წლის შემდეგ და შემდეგ რაღაცნაირად ასე ვთქვათ, შესუსტდა ამ წიგნის ტირაჟირება, მაგრამ ბოლოს კავკასიურმა სახლმა, მისი დირექტორის, ცნობილი მწერლის ქალბატონ ნაირა გელაშვილის უშუალო ინიციატივით და ხელმძღვანელობით კიდევ გაამრავლეს ეს წიგნი, როგორც უაღრესად საინტერესო და უაღრესად დიდი სარგებლობის მომტანი მკითხველებისათვის, სადია ეს ფაქტორები გაითვალისწინა ქალბატონმა ნაირამ და მკითხველს მიეწოდა ასევე საკმაოდ მოზრდილი ტირაჟით აი ეს წიგნი, რომლის სათაური მე თქვენ უკვე გაგაცანეთ ძვირფასო მკითხველებო, ანუ იოგა ყველასათვის. აქ არა აქვს მნიშვნელობა რა ასაკისა ადამიანი, ახალგაზრდა, ხნიერია, ხანშესულია თუ უკვე მოხუცებულობის ასაკშია, ყველას შეუძლია გარკვეული მითითებების გათვალისწინებით, გარკვეული წესების დაცვით ნებისმიერ ასაკში, ესე იგი ივარჯიშოს აი ამ უაღრესად სასარგებლო წიგნით. ძალიან საინტერესო შესავალი აქვს დაწერილი კარენ ცებროპს, მე ახლა ამაზე აღარ შევაჩერებ თქვენს ყურადღებას, უბრალოდ გირჩევთ, რომ ეს წიგნი შეიძინოთ. იგი იყიდება კავკასიური სახლის განყოფილებაში, რომლის მისამართია გალაქტიონ ტაბიძის 20 ნომერი კავკასიურ სახლში. კარენ ცებროპი აღწერს პირველ გრაფაში, თუ რისთვისაა ეს სავარჩოები სასარგებლო, სხეულის რომელ ორგანოებს თუ რომელ ავადმყოფობებს თუ ავადმყოფურ მოვლენებს უხდება იგი და კურნავს მათ. აქ ცხადია გარკვეული დროც მისაღებია მხედველობაში, ზოგი ვარჯიში უფრო ნაკლებ დროში ინკურნება, ზოგი ცოტა უფრო მეტი დრო სჭირდება, თქვათ 1 წელი ან 2 წელი და ამ შემდეგ. მაგრამ საბოლოოდ ეს ყველა ჩამოთვლილი სახელწოდებები დაავადებებისა თუ ავადმყოფური მოვლენებისა სრულიად ინკურნება. შემდეგ გრაფაში წერია უკვე შესრულების წესები, როგორ უნდა შევასრულოთ ესა თუ ის სავარჯიშო, რაც შემდეგ რაშიც გვეხმარება გვერდზე მოცემული სურათები და ილუსტრაციები. ბოლოს კიდევ გამახვილებულია ყურადღება, რომ რაიმე შეცდომა არ გაიპაროს, კიდევ მითითებებს გვაძლევს კარენ ცებროპი, რომ სავარჯიშო რაც შეიძლება ეფექტურად და ესე იგი რაციონალურად შევასრულოთ. რაც ძალიან საინტერესოა ჩვენი აზრით, აი ეს ბოლოს არის აი აქ მოცემული წიგნის ბოლოში მოცემული არის ვარჯიშები, რომლებიც აქაა ჩამოთვლილი და აღწერილი, თუ რომელ ავადმყოფობებს კურნავს. მაგალითად აქ
თავიდან ნუ ალფაბეტის მიხედვით არ დალაგებული და დაწყობილი, ანემია, ასთმა, შემდეგ დიაბეტი, გაციებები, თირკმელები და მრავალი სხვა, რაც ესე იგი ჩვეულებრივი მოვლენაა ადამიანის ცხოვრებაში, რომ ეს გვაწუხებს ეს დაავადებები თუ ამოწყფური მოვლენები, მაგრამ ესე იგი ამ უაღრესად ეფექტური და სასარგებლო წიგნის მეშვეობით ეს ავადმყოფობები სრულიად ინკურნება. შემდეგ მოცემულია ასევე, ნუ აქვე გეტყვით რა თქვა, კიდე ვენების გაგანიერება, იშიასი, ნაღვლის ბუშტი, სახსრების ტკივილები, მაღალი წნევა, თირკმელები და ასე შემდეგ და ჩამოთვლილია ესე იგი სავარჩევი, რომელიც ამა თუ იმ კონკრეტულ დაავადებას ესე იგი კურნავს. აქ არის მოცემული ასევე სხეულის ცალკეული ნაწილები, თქვა, მკლავები, თვალები, მუცელი, გუმკერდი, ფეხები და ასე შემდეგ, რომლებიც ამ ვარჯიშების მეშვეობით და მათი რეგულარული შესრულების შემწეობით, ესე იგი, ხდება ამ ადამიანის სხეულის ნაწილების, ესე იგი, იდეალურ მდგომარეობაში მოყვანა. ანუ მათი გავარჯიშება, მათი ესე იგი გაელასტიკურება და ასე შემდეგ. მოკლედ მე აღარ შეგაწყენ თავს ამ იოგას წიგნის დახასიათებით, თქვენ თვითონ გირჩევთ, შეიძინოთ ეს წიგნი, უშუალოდ გაეცნოთ მათ, რომელიც შეცვლის სრულად თელ ცხოვრებას, რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ. თქვენ გაცილებით უფრო ღონიერი ხდებით, უფრო მოქნილი, უფრო მარდი, უფრო უკეთესი განწყობის ხონე და რაც ესე იგი შემდეგ გამოხატულებას პოვებს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამდენად ზვირფასო მკითხველებო, გირჩევთ რომ შეიძინოთ ეს წიგნი და ესე იგი იგი უაღრესად დიდ სარგებლობას და პრაქტიკულ დახმარებას გაგიწევთ. წიგნი შეგიძლიათ შეიძინოთ კავკასიურ სახლში, გალაქტიონის 20 ნომერში.